ხომ კარგად ხართ? კი, უბრალოდ ვერ გამოვფხიზლდი, აი დავლებ და გავიდეთ. ჩემთვისაც მოვიტანე. იცით, მიუხედავად იმისა, რომ დედაჩემი დღეში 10 ჭიქა ყავას სვავს, მაინც სულ იმას იცახის, რომ მარტო დალეული ყავა არც მაფხიზლებს და არც ხასიათზე მოყავარო. სიმართლე გითხრა, არ დაგვირებულა. თუმცა ფაქტია იღიმით. ესე იგი დედა მართალი ყოფილა. კი, გამოცდილება. ხოთაშორის ყველაზე სანდო. მაშინ თუ თან ხვდებით, რომ მარტო დალეული ყავა ხასიათზე ვერ მოგვიყვანს, მეც თქვენთან ერთად დავლებ. აბა რა გითხრა? რა ვქნა? ისე მწვენეა, მაგრამ დაგხუპავდა ორივეს. გასაგებია. იმედია ეს ამბავი ამით დამთავრდება და დაკმაყოფილდება ის ქალბატონი. მეც მაგის იმედი მაქვს. ბანანა, ეს ამბავი ამით დამთავრდა. ნახვამდის. მე მევხედავ მაგ ამბავს, ჩემი იმედი გქონდეს. მარი, მოდი დედა, მოდი. რა არის ახლა ეს? არა, მოვკლავ ეთერის. ახლა ნამცხურის გარეშე მოსვლა არ შეიძლებოდა, კაცო. რატო შეწუხდით, რატო, ჩვენი გოგო მოსულა. მოდი მარი დაჯექი. აბა, მოგვიყევი რამე რუმეები, იმთის, ამბარის. კარგი, ამოასუნთქი ახლა ადამიანი, რა მიაყარე. დაჯექი. აი მე როგორ ახლა, როგორ მომენატრე. თეკლა და გია გახსოვ. როგორ არ მახსოვს, რამდენი დრო გვაქვს აქ ერთად გატარებული. გახსოვს როგორ გაწვალებდით ხო? უკეთესი არ გაიხსენო არაფერი. მე თეკლა რა ლამაზი ხარ. არა, სულ ლამაზი იყავი, მაგრამ ეხლა საერთოდ. ვის რაში სჭირდება რომ კაცი შვილს არ იკარებს. გათხოვებას ვერ უხსენებ. რა? არა ეხლა ჩემი როა, იმიტომ კი არა, მარი. მაგრამ იმდენი თხოვნელია, სოფელში კი არა. რაიონიდანაც კი იყო 1-2 კაცი ჩამოსული, აბა. კაი რა დედა. არ უნდა მაგას კაი დედა რა. მარტო სწავლაზე რო გაქვს გადაკეტილი. მე რა ჯობია სწავლას, დრო და შესაძლებლობა რომ მქონდეს ახლა იმდენს ვისწავლიდი, ბევრ რამეს. ვეცა რას ლაპარაკობ? ვის რაში სჭირდება განათლებული და წიგნებისგან თვალებ ამოღამებული ქალი? ვის რაში სჭირდება? არ უნდათ და ნუ უნდათ. ხედავ? ჯიუტი. ჩემი ძალი მაი არის, ამაზე 1 წლით პატარა. 1 გოგო 1 წლით პატარა და მესამესაც ჩენს და ეს ვისწავლო, ის ვისწავლო, მესამე კურსი, მე-4 კურსი, მე-5, მე-6, მე-7 მაგისტრატურა და რა ვიცი კიდე არ დამთავრდება ალბათ და მოიფიქრებს კიდე 1000 სისულელეს. ზომიერება, შვილო, ზომიერებაა ყველაფერში საჭირო. მე მგონი თეკლა ჭკვიანი გოგოა და იცის რა უნდა. ხო? არაფერი ამან არის. გავჩერდით რა, ძალიან გთხოვ, გავშალოთ ხო სუფრა? მარი, ჩემები, მაია და ბავშვები არიან გადასული დედამისთან ეს ნახევარსაათში გადმოვლენ და მანამდე ვივახშმოთ. ჩვენ კაი წითელი ღვინო გვაქვს, კაი წნილი. ხაჭაპურსაც დავაცხო. მე არა, სამწუხაროდ უნდა გადავიდე, იმიტომ რომ დედას ნემსია გასაკეთებელი და აქ არ ვართ ამ დღეებში აუცილებლად გადმოვა. ვაიმე, არ მოგერიდოს მარი რა. კარგი რა უნდა მომერიდოს თქვენთან. კი, მაგრამ შენი ქმარი რო ჩამო, უეჭველი უნდა მოусხდეთ, ხო? დედა შენის გამოჯანმრთელების არ უნდა დავუწყოთ. კი, აუცილებლად. აუცილებლად, ხო. ნამდვილად. აბა თქვენ იცით ახლა და მობრძან. გამარჯობა. გამარჯობა. რამდენიმე დღეა არ გამოჩენილ ხარ. ხო, აი SMS-ებს წერდი ხოლმე და მე მესიჯებოდა, ეხლა კიდე ტელეფონზე აღარ მპასუხობს რა. ალბათ ვერ. ვერ? ანუ ისეთი ბიჭია, ისეთი მშრომელი. რა გინდა რომ არ გამოუვიდეს. კი, მართალი ბრძანდებით რა. ხო და რო ვიფიქრე რომ ავშენდი მეთქი, დავაწინაურებ ხელფას მოვუმატებ მეთქი. რა მოხდა? რა უნდა მოხდარიყო, 3 დღეა გათიშული წევს. გათიშული? თრალი. ყველაფერი წავართვი, სასმელი რაც შეტანილი ქონდა. მაგრამ სადღაც მალავს ალბათ. ესეთი ბიჭი და თავს ესე იკლავდეს. ეხლა სადაა? თავისთან დაცვის ოთახში. რომ მოვიდა, მივხვდი რომ წასასვლელი არ ქონდა. დარაჯათაც გავაფორმე. მასალებს იბარებდა. შეიძლება ვნახო? კი ბატონო, თუ გამოვაფხიზლებ და დაელაპარაკები, ძალიან დამავები. კი, აი ზუსტად მაგას ვაპირებ რა. მადლობა და ბოდიში რა. მიდი, ძალიან მეწოდება. ეთყობა ძალიან ნერვიულობს რაღაცაზე.
კარგი, დროებით. დროებით. მობრძანდით. შეიძლება? მობრძანდით, ქალბატონო ნუნუ. ხომ მშვიდობა? როგორ არის ჩვენი პაციენტი? გადასარევა თქვენი წყალობით. მაგარი ქალია, ბრძოლის უნარიანი. ნამდვილად არ მეგონა რომ ასე სწრაფად შეძლებდა გამოჯამრთელებას. რაც მაგან გადაიტანა. დაბრძანდით. 2 წუთით მოგაცდენთ. ისმენთ, აბა, რამ შეგაწუხათ? მოკლედ. ეთო ჩვენმა პაციენტმა. აბა, კარგად არისო? არა, სამედიცინო თვალსაზრისით კარგად არის. უბრალოდ ემოციურად ვერ არის. ცოტა ეგ არაფერი. ცოტა დრო ჭირდება და გავunis. რაც ქალბატონმა გადაიტანა? ვაიმე, არა, მე მაპატიეთ, მე ვლაპარაკობ რაღაც არეულ დარეული. მოკლედ, ეთო ისე წავიდა აქედან, რომ სათანადოდ მადლობაც ვერ გადაგიხადა და ისე წუხს, მე ვთხარი დავაწყნარე, მე მივალ და მე თვითონ მოვხდი მადლობას თქო. რა საჭიროა ამდენი მადლობა? ჩვენ აქ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. მით უმეტეს პაციენტზე ნაკლებად არ ჩვენ გვიხარია მათი გამოჯამრთელება. თქვენ ხომ მაინც იცით? ჩვენი კოლეგა ბრძანდებით. ვიცი როგორ არ ვიცი, მაგრამ მადლობა ყოველთვის გიხარია ადამიანს. თან იცით რა მიყვარდა საავადმყოფოში რომ მუშაობდი. დღის ბოლოს საორდინატოროში გადარჩენილი პაციენტის სადღეგრძელოს რომ ვსვავდით 1-2 ჭიქით. აი ეგ ჩვენი სამუშაოს ყველაზე ტკბილი ნაწილია. ტკბილის რა მოგახსენოთ, მაგრამ აი ეს არაყი ჩემი ქმრის მიერ არის გამოხდილი აი ამ ნატურალური თაფლით, აი? სასაული იქნება. კი, ამბობენ. კარგით, მე წავედი. ძალიან დიდი მადლობა. არა, როგორ გეკადრებათ, რა მადლობა. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ნიკამდე მიგაცილებთ. არა, არ უყვარს ნიკა სამსახურში რომ ვაკითხავ ხოლმე. კარგით. კარგად ბრძანდებოდეთ. ცეხში ხარ? თან მუშაობ, ბიჭო? ხომ მშვიდობა გაქვს? ო, რავი, მინდოდა იმ გოგოსთვის შეკვეთა დამემთავრებინა. ვარ გევასა, ბიჭო, რაღაც პონჩი კი, მაგრამ რა მაგრამ? ბიჭო, იმას მე მგონი შენი ავასები. აი რა. ო, აგერ საჩუქარის დაგიტოვა. კაი? ო, ნახე. თან გაქებდა და გადიდებდა. ვა. მოდი დავლიოთ ზვიად. დავლიოთ? დავლიოთ. ხო, კობასთან ვიყავი იქ ცეხში რა და მაგარი დაგრუზული ვარ და იქნება. ამან მაინც მომხოდოს ცოტა რა. რა მოხდა ე? არაფერი, ცეხის მე პატრონე ვნახე რა და 3 დღე არ გამოფხიზლებულაო რა. ერო შევედი მეც რავი უყვირე ვეჩხუბე, მაგრამ ვერ გამოვაფხიზლე რა. საშველია ეგ ბიჭიც მაო რა. ხო იმ დღეს მეც რო ვიყავი, მაგარი უხასიათოდ იყო. მარტო ყოფნა მინდა, ვეუბნებოდი, წამოდი ჩემთან აქ ნურჩები მეთქი, მაგრამ თავი დამანებეო. ნასვამს კი გავდა, მაგრამ ეგეთი უკონტაქტოც არ იყო. აი. რამე უნდა უშველოთ რა მაგას. რა. აუф. რა საჩუქებელი ახლა ეს იყო, ჰა? რას ამბობ, ბიჭო, 500 ლარიანი ვისკია. რა? ო. დამისხი აბა. რამე მაინც გეთქვა, ბიჭო.
დაიცა ვითვლი. რას? ეს ხო არის 200 გრამიანი ჭიქა, ხო? წეღან დაასხი, ნახევარი, ანუ 100, 200. ერთ წუთში 100 ლარის ვისკი მაქვს დალეული, ჰა? ხო არ დაურეკო, მადლობა უთხრა. ხო, დაურეკე და მადლობა უთხარი. წეღან არ მოგწონდა? წეღან ბასი არ ვიცოდი. აი დაიც დაასხი. ალო, გამარჯობა, კასპერა ვარ. ვიცი, ნომერი მაქვს ჩაწერილი და თანხმაზეც გიცანით. მადლობა მინდოდა გადამეხა და საჩუქრისთვის ზვიადმა გადმომცა. რატო შეწუხდით? საერთოდ არ შევწუხებულად. თან სიამოვნებს ადამიანების გახარება და თუ ოდნავ მაინც გაგახარეთ? რას ამბობთ? ძალიან სასიამოვნო იყო ესეთი კარგი ვისკი და თან თქვენი მორთმეული. ო, როგორი კომპლიმენტები გწოდნიათ? არა, მთელი გულით გეუბნებით. მაშინ მთელი გულით დიდი მადლობა. ირინა, რაც შეეხება თქვენს შეკვეთას? მოდით შეკვეთაზე ხვალ ვისაუბროთ. ახლა კი ვისკით ისიამოვნეთ. კარგით, მაშინ ხვალამდე. ხვალამდე. კარგი, ბიჭო. ისე მაგრა დაცხუნებს, ხო? კარლო, ჰა? ზიად, მოდი რა ჩვენს მაკაცებს გაუმარჯოს. ჩვენი კობას თამადობით რა. აუ, ჯიგარი ხარ კასპერა. ბიჭო, მაგრად მიყვარს ეგ კაცი და მაგრად გული მწყდება რომ ეგეთ დღეშია. დღეს დაურეკავ კიდე. ო, მეც დაურეკავ. ბიჭო, ისე მართლა მაგრა დაცხუნებს, ხო? არა გემრიელია. დედი, ზეზეულად გძინავს და დეცექი უკვე. არ მინდა და არ მეძინება. არ ეძინება, უბრალოდ თვალებს ვერ ახებს. თქვენ რო წახვალ დასაძინებლად, მაშინ დავწყვები მეც. მარტო გეშინია? აი მეშია, მაინდა რა მეშინია. აი არ მეძინება რა, თან ხოლ შაბათია და ინგლისური ორზე. ანდრია დედიკო, ჯერ. წადი შენ დაწექი და ჩვენ იქნებით აქ ცოტას ვიჭორავთ. კაი, წავალთ, არა მართლა ძალიან დავიღალი. მიდი, დე, მიდი. ძილინებისა? დილინებისა, ჩემო სიცოცხლე და ბრილიანტო. ბებო? ცოტანა. და შენ ხო მეგობრები ვართ? კი, აბა. ხო და რაღაც მინდა გკითხო და სიმართლე მითხარი რა. აბა ბეშენ როგორ მოგატყუე? ჩემო სიცოცხლე. ბებო, დედიკომ და მამიკომ იჩხუბეს? არა, არ უჩხუბიათ. გეხვეწ მითხარი რა. მართლა არ უჩხუბიათ, უბრალოდ მამას ძალიან დიდი შეკვეთა აქვს და მამა და კასპერა წავიდნენ ბათუმში. ხო, ესე იგი სამსახურის ამბავია აქ რო არ არის, ხო? სამსახურის ამბავი. მართლა? რა კარგი გოგო ხარ, როგორ დამაწყნარე. მე კიდე გავგიჟდი ნერვიულობისგან. არა, მე არ ფერი. შენ ხარ ჩემი ჭკვიანი გოგო. Someday I'm gonna be with you. თან მაგათ ხო იცი რომ ვალუტა სტერლინგებში აქვს ხო და წარმოიდგინე ხა კატოს მასწავლებელისთვის მაგის მესამედიც არ გადამიხდია. შენ მიხადავები? შულო, შენ მე ბრმა ხო არ გონი ვარ. ვერ ხედავ როგორ ებრანჭებით და ეკურკურებით ერთმანეთს. რა იყო ვიფიქრე ბავშვებს ხელს შევწყობ მეთქი. მარი ხო? დიახ. ძალიან ძიმე აურა გაქვს. რა დაგემართა ასეთი? თან აი სულ ახლა ხანს. მალე ხომ იცი რომ